14 აპრილს ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომა გაიმართა. სხდომა საკრებულოს წევრებთან ერთად ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი, გამგეობის სამსახურების უფროსები, არასამეწარმეო ორგანიზაციების ხელმძღვანელები და მუნიციპალიტეტის ტერიტორიული ორგანოთა რწმუნებულები ეწრებოდნენ. სხდომა საკრებულოს თავმჯდომარე გოდერძი ცნობილაძე უძღვებოდა. დღის წესრიგის მიხედვით საკრებულოს წევრებმა რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი განიხილეს, მათ შორის ცვლილებები ტყიბულის მუნიციპალიტეტის 2014 წლის პროგრამულ ბიუჯეტში. ასევე განიხილეს რამდენიმე გეგმიური საკითხი და ჩაიბარეს ანგარიში გამგეობის სამსახურების, არასამეწარმეო იურიდიული პირებისა და ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულებისაგან 2013 წლის განმავლობაში გაწეული მუშაობის შესახებ. საკრებულოს სხდომაზე ასევე ისაუბრეს ბიუჯეტის შეუსრულებლობაზე, რომელიც გასულ წელს მხოლოდ 80%-ით იქნა შესრულებული. ბიუჯეტის შეუსრულებლობის მიზეზად კი 2013 წლის ბიუჯეტში ქონების გადასახადის არასწორად დაგეგმვას ასახელებენ. ეს იყო ძირითადად ხუთი საკითხი. ყველაზე მთავარი ეს იყო ბიუჯეტის ცვლილებების შესახებ. მოგეხსენება, მთავრობამ უკვე დაამტკიცა ტყიბულის მუნიციპალიტეტში 2.200.000 ლარი პირველ ეტაპზე, ანუ წლის პირველ ნახევარში ინფრასტრუქტურული პროექტების, ასევე 453.000 ლარი, ეს არის ხუთი პროგრამები. აღნიშნული ცვლილება მთავრობის დაკარგულების საფუძველზე უნდა განხორციელებულიყო ტყიბულის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში. იყო რამდენიმე გეგმიური საკითხი დაგროვდა. ეს იყო ინფორმაციები გასული წლის მუშაობის შესახებ. 15 აპრილამდე ვიხილავთ აი ამ გასული წლის შედეგებს. ამიტომ მოხდა ეს, რომ დღეს ამ სტომაზე განვიხილეთ აღნიშნული საკითხები. წლის დასაწყისში, 2013 წლის დასაწყისში არასწორად დაიგეგმა 1.200.000 ლარი ქონების გადასახადი, რომელიც ფაქტიურად თავიდანვე ჩანდა, რომ არ შესრულებოდა. ეს მუნიციპალიტეტის ეს პრეროგატივა საერთოდ არ არის, იმიტომ რომ ამას აკეთებს შემოსავლების სამსახური გვაწვდის იმ პარამეტრებს, რომელი პარამეტრებს უნდა გავითვალისწინოთ. სამწუხაროდ ეს აღნიშნული პარამეტრები მოგვაწოდა, მაგრამ საბოლოოდ მე გამოჩნდა, რომ აღნიშნული გადასახადები ქონების დარგში მას საქნახშირი GIG ჯგუფს არ ქონია და არ ესე იგი 17-ად იყო გადაანგარიშებული.